აქ იჯდა სამხედრო ექსპერტი პოლიტიკური კუთხითაც შეფასდა კონფლიქტი. მე ვფიქრობ, რომ ეს გაცილებით უფრო ღრმაა დღეს, რაც გვაქვს, ვიდრე იყო 50 წლის წინ იგივე იომ-კიპურის ომი, ვიდრე იყო 67 წლის ომი და საერთოდ ეს ასე ცალკე აღებულ ისრაელ დაუშვათ პალესტინის კონფლიქტად მე ამას ვერ განვიხილავ. ეს არის უკვე სერიოზული კონფლიქტი, რომელიც მთელ მსოფლიოში მიდის და ეს არის ღირებულებათა შეჯახების ძალიან სერიოზული მომენტი. ამიტომ არის ეს ძალიან ღრმა. ახლა ისედაც კონფლიქტი, ისედაც ღრმაა, ხო ბიბლიური ფესვები აქვს ამ კონფლიქტ ყველაფერს რო თავი დავანებოთ, მაგრამ ეს რაც დღეს ხდება, უბრალოდ მე მგონია, რომ უკვე აღარ შეიძლება ჩვეულებრივი სამხედრო, პოლიტიკური და რელიგიური ტერმინოლოგიით აღიწეროს. მე მართალი გითხრათ, რომ ამ კონფლიქტს დიდად ვერ დავაშორებ იმას, რაც ხდება უკრაინაში, იქაც აბსოლუტურად იგივეა. მიწა მხოლოდ საბაბია, კი რასაკვირველია, ოდითგან იყო პალესტინასა და ისრაელს შორის მიწის თემა კონფლიქტის საგანი, მაგრამ ეხლა მიწა საბაბია რა, ეხლა უფრო ღრმა ფესვები აქვს ამ კონფლიქტს, საერთოდ პარადიგმების შეჯახება და ჩვენს თვალწინ ეს ძველი ეპოქის მატრიცის რღვევა ხდება, მე რასაც ვხედავ, ამიტომ ეხლა ნახეთ როგორი თემაა ისრაელი, ხო, პატარა ქვეყანა, რომელიც ომში, ბრძოლაში ამდენი წლის განმავლობაში უამრავ ღირებულებას ქმნის საკაცობრიოს, არა მარტო თავისი ხალხისთვის, არამედ რომელზედაც მთელს მსოფლიოს აქვს წვდომა, იგივე მისი მედიცინა, იგივე ფარმაცია, ხო, სხვა ტექნოლოგიური პროცესები და ასე შემდეგ. იქვე ყურის ძირშია, სწორედ აღინიშნა, არის სახელმწიფოდ წოდებული, ხო, სახელმწიფო, რადგან დაუშვათ სიტყვაზე ვამბობ, აღიარეს და რეალურად არაფერს ქმნის და ვერაფერს ვერ ქმნის. მხოლოდ დესტრუქცია მოაქვს გარემოსთვის და თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ამათ მხარდამჭერებიც ყავთ, ხო, რასაკვირველია და მხოლოდ ხამაზის შემოქმედება არ არის ეს გრძელვადიან იმაზეა გათვლილი სამწუხაროდ, ჩემი აზრით. არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ ეს მიტანენ შეტევას იერუსალიმზე. მე ესე უყურებ. ფიქრობთ, რომ იქნება გარდაუვალი? კი, მე მგონია, რომ ყოველ შემთხვევაში განზრახულობა, რომ იერუსალიმზე შეტევა მიიტანონ, ნამდვილად არის და როგორც ჩანს, იმდენად კარგად არის დაგეგმილი ეს ოპერაცია, რაც ყოველ შემთხვევაში აქამდე ვნახეთ, რამაც რეალურად მე მგონი მთელი მსოფლიოს გაუგნება გამოიწვია, როგორ შეიძლებოდა ასეთი თავდაცვის უნარიანობის მქონე სახელმწიფოს ასეთი რამ გამოეპარა, მაგრამ ფაქტის ახეზე გვაქვს, რომ მოხვდა. ამისი მიზეზები რა იყო შიდა პოლიტიკური ვითარება, რომელიც მაინც და მაინც სახარბიელო არ იყო ბოლო პერიოდში ისრაელში, დაუშვათ მის კომუნიკაცია სპეცსამსახურებსა და პოლიტიკურ ხელისუფლებას შორის, თუ კიდევ სხვა ბევრი რამ მიზეზი, ფაქტი დადგა. ფაქტი დადგა, რომ აქამდე არნახული რისკები შეექმნა ისრაელის უსაფრთხოებას, ხო, რაც აქამდე არ ჰქონია. ამიტომ მე მაქვს სამწუხაროდ ეჭვი, რომ ეს არ არის მოკლევადაზე დაგეგმილი და გათვლილი სპეცოპერაცია. ეხლა რამდენიც არ უნდა დაუშვათ გაემიჯნონ ის აქტორები, რომლებიც ეჭვმიტანილები არიან იმაში, რომ მათი წვლილი აქ ნამდვილად არის. ჰამასის მოკავშირეები, რაც არ უნდა განცხადებები გააკეთონ, მათი კვალი იკვეთება, ხო? მე ვეთანხმები გიორგის, რომ ირანისთვის ჰეზბოლა გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია და ჰეზბოლას ყოველ შემთხვევაში უფრო მეტად პატრონობს ირანი რიგი მიზეზების გამო, ვიდრე ჰამას. ხო, ბოლო პერიოდში ჩვენ გვახსოვს ძალიან გახშირებული
ვიზიტები ჰამასის ლიდერების რუსეთში და მაღალი დონის შეხვედრები მისი, ხო? ასე რომ ეს როგორც ჩანს და ძალიან მნიშვნელოვანია ჩინეთის რეაქციაც როგორი იყო ამ სპეცოპერაციასთან დაკავშირებით, რომელიც ჰამასმა წამოიწყო, აშკარად იგრძნობა მხარდაჭერა, რომელიც არ არის ღიად გამოცხადებული, მაგრამ კიდევ ეს კონფლიქტი არის მრავალპლასტიანი და საერთოდ ზოგადად ახლა რაც ხდება, იგივე ისლამური სამყარო არის ძალიან მრავალგვარი და ძალიან რთული, იმიტომ რომ იქ ესე ცალსახად რომ მთელი ისლამური სამყარო დაუჭერს მხარს ეხლა აი ამ სპეცოპერაციას, ესე ნამდვილად არ იქნება და გარდა მაგისა მე მაძლევს კიდე შედარებით ოპტიმიზმის საფუძველს ის რომ თვითონ ერთია ირანის ხელისუფლებების განწყობები, მაგრამ მეორეა თვითონ ირანის მოსახლეობის განწყობა როგორია. ახლა მე ღრმადო აი ჩემი გამოცდილებით, რაც მაქვს ეს ბოლოს ურთიერთობები, მე ვფიქრობ, რომ როგორც კი ირანი სერიოზულ ოპერაციაში ჩაებმება, მას შიგნითვე შეექმნება პრობლემები თავის ქვეყანაში.